ექსპერიმენტები. Უპასუხეთ მაესტროს ფსიქოტესტის შეკითხვებს და მოусმინეთ თქვენს ფავორიტებს. Როგორ მოიქცევიან მოცემულ სიტუაციაში? Თქვენს პარტნიორთან ერთად ემზადებით გაემგზავროთ დასასვენებლად სამხრეთში. Რომელ ვარიანტს აირჩევთ? Ტურისტულ მოგზაურობას მომსახურებით, გზაში გადაწყვეტ, ზურგჩანთითა და კარვით? არა, მე მაგასახში აღარა ვარო ზურგჩანთით და კარვით წავიდე. თან სამხრეთში მივდივარ, ესე იგი ჩრდილოეთიდან მივდივარ, ხო? ესე იგი უკვე მე სადღაც სანქტ-პეტერბურგში ვარ, ხო? აი, სამხრეთიდან მირეკავე. გამოვთავ, ხო? Алло. მე და ჩემი მეუღლე თუ წავედით, მოდი ესე გავაკეთებთ ბავშვებსაც წავიყვან და ამიტომ ჯობია რომ სრული მომსახურებით იყოს, წავალ დავისვენებ, ბავშვებს დავასვენებ და ну, кай ро аргецкинос зурчантасац цавигеб да им карапсац цавигеб да номерში გავშილი. ბავშვებს შეუშებ კარავში, იქ ითამაშებენ და მე და ჩემი მეუღლე დავისვენებთ. ტურისტული მოგზაურობა საერთჩევდი. მაგრამ შეიძლება ვიყო ისეთ ხასიათზეც, რომ ავირჩიო კარვით და შეიძლება გზაშიც გადავწყვიტო. მაგრამ უფრო მაინც გონია, რომ ტურისტულს ავირჩევდი ამ ეტაპზე. Რას ურჩევთ ახალგაზრდებს ქორწინებისას? ცოტა ხნით ხელმოწერილებმა იცხოვრონ. ქორწილამდე სექს გაექცნენ, აუცილებლად დაინიშნონ. დაინიშნონ? ხო. Ну, გასაგებია, ეს ძველი ტრადიცია დანიშნა, რა თქმა უნდა, ხა არის ქართული ოჯახები, სადაც ეს ტრადიცია არსებობს, მაგრამ მე არ დამინიშნია ჩემი მეუღლე. ჩვენ მოვიტაცეთ, მე და ჩემო მაგაცებო. კაროებით არ ყოფილვართ და ეხლა ზურგჩანთებით, მაგრამ და სხვათა შორის სამხრეთისკენ გავამგზავრეთ მაშინაც. იცი რა, ჯვარი დაიწერონ, ყველაზე კარგი ვარიანტი. აი მეოთხე ვარიანტი იყოს ეს, ჯურის დაწერა. დაიწერონ ჯვარი. და ეს თავისთავად ყველა პასუხს იძლევა. თუ ოჯახის შექმნა უნდათ, ხო, უნდა დაიწერონ ჯვარი. და თუ უბრალოდ გართობა უნდათ, ხა დანიშნავ თუ ხელს მოაწერ ამ მნიშვნელობა აქვს, ხო? დაინიშნები და სამეთვე გაერთობიან და მე დაიშლებიან, ხო? ან გააგრძელებენ ისე ცხოვრებას. მოდი რა ჯვარი დაიწერო. ჯობია. არა. რა უსიყვარულო. ჩემთვის მისაღები არის სიყვარული. უნდა უყვარდეთ ერთმანეთი. მაგესთანა რაღაცები არ ალბათ არც ერთს არ ვირჩევ, ხო? რომელი საბავშვო წიგნის გმირი მოგწონთ ყველაზე მეტად? პეპი გრძელწინდა, ვინი პუხი, ფუტკარი მაია. ფუტკარი მაია, ალგეთ საითან ფჩილა მაია, გახსოვს, კარალგოტი მღერო და მე ვგონდი მაგას. იცი რა, ყველაზე ძალიან მე მაინც მომწონს პეპი გრძელი წინდა. იმიტომ რომ აქ ძალიან თავისუფალი ადამიანია, რაღაც ფანტაზიები ცხოვრობს, რომ აი мама შორეულ მოგზაურობაშია, დედა ზეცაშია. იცი რა, ცხენს ძალი ხელით წევს ეს გოგო და მაიმუნი ყავს კიდე უილსონი. ანუ მთელი სამყარო აქვს და აი პეპი გრძელი წინდა მომწონს ძალიან. მეოთხე ვარიანტია მიდი მოადე სალამურადან, ან მაგარი ტიპია. ფუტკარი მაი არ ვიცი და ვინი პუხის შორის პეპი გრძელწინდა უფრო. აჰა, დაი რატომ მოწონს ეს? რავი, რაღაცა ინდივიდუალურია, თავისებურია და სასაცილოა, გასართობია. უფრო აი ალბათ რაღაც განსხვავებული როა იმითო ალბათ. დარჩები თუ არა იმავე სამსახურში, თუ გაცილებით მაღალანაზღაურებიან სამუშაო შემოგთავაზებენ? არა. რა თქმა უნდა, ფული მთავარია ცხოვრებაში. დამოკიდებულია კოლექტივზე. იცი რა არის, თავისთავად კითხვა ისეა დასმული, რომ ყოფილი სამსახურია უკვე, ხო? ანუ იქინა გაუმიშვე, ესე გამოდის და რა გინდა უმუშევარი ტორჩი? ხო და მე თუ ასე გადაწყდა, ხო, მე ამ სამსახურიდან ნუ არ წამოვალ, სურვილი არ მაქვს. და თუ კიდევ ახალი შემომთავაზეს, ხო, უბრალოდ მე ვნახავ იქ რა კოლექტივია, არა აქვს მნიშვნელობა რათან ხარ შემომთავაზებენ. აქედან გამომდინარე, ფული არ არის მთავარი. ფული არის უბრალოდ საშუალება, რომელიც აუცილებელია, ხო, მთავარი არ არის. როგორც კბილის ჯაგრისია აუცილებელი, დილას და აუცილებელია პური, ხო? ასევე აუცილებელია ფულიც. შენ გვინერ გავდნენ რა ფული, აი საშინელება ხელში ვიჭყო, მაგრამ არ გამოდის ეს აუცილებელია, რომ რაღაც თანხა უნდა გქონდეს, ელემენტარულად ოჯახი უნდა შეინახო, ხო? ამიტომ წინადადებას გადავხედავდი, თუ იქ კარგი
ხალხი მუშაობს იმ ახალ სამსახურში, არა აქვს მნიშვნელობა რა ანაზღაურება იქნება. ასე რომ მაინც თავი არის ურთიერთობა და თავი არის ის ხალხი, სადაც მომიწევს მე მე მუშაობა. ამიტომ არის ჩემი სამსახური ძალიან კარგი, იმიტომ რომ მე პატარებთან მაქვს ურთიერთობა და გენიალურ ხალხთან მაქვს ურთიერთობა. ანუ ესე იგი, თუ შემომთავაზებ და კარგი ხალხი ეგ წავალ. აი ეს ორი ბოლო, აი თუ კი აი კოლექტივი იქნება და ფული, ორი პასუხი ხო შეიძლება? ორი ის ბოლო, ეგ დარჩენა არა. თქვენი მეგობარი ოცნებობს ყავდეს ძაღლი, რომელს მიუყვანდით საჩუქრად? ბოქსიორს, პუდელს, ეზოს ძაღლს? სხვათაშორის აი ეს ჩვეულებრივი ეზოს ძაღლები რო ამბობენ, არიან ძალიან ჭკვიანები, ჩვეულებრივი ეზოს ძაღლები. გენიოსი ვიღაცები არიან, იცი? მე მყავდა რამდენიმეჯერ აი ეს ჩვეულებრივი ეზოს ძაღლი, სახლში მყავდა. არიან ძალიან ერთგულები და ძალიან ჭკვიანები. ალბათ იმათ ესმით ის რომ ესენი არ არიან ჯიშიანი ძაღლები, ანუ ადამიანების მიერ დადგენილ ჩარჩოებში არ ჯდებიან, თორე რას ქვია ეს ჯიშიანი ძაღლი არ არის. ძაღლია შვენია, იკბინება კიდეც, იღრინება კიდეც და ყნოსვითაც იღებს ყველაფერს და ერთგულიც არის და ლამაზიც არის საკმაოდ სხვათა შორის. ეს უბრალოდ ადამიანებმა დაადგინეს, რომ ეს არის ჯიშიანი, ეს არის უჯიშო. მე მაგალითად გააჩნია ვის უნდა ეს, თუ უნდა მაგალითად ეს არის მანდილოსანი, ალბათ უფრო პუდელს ვაჩუქებდი, უფრო პუდელი. და თუ ეხლა გიორგი კანდელაქს უნდა ბოქსიორს ვაჩუქებდი და სპარინგ პარტნიორს ეყოლებოდა მოკლედ ჩვენ გენიალურ სპორტსმენს. მე მყავს ფრანგული ბულდოგი. სხვათაშორის ჯერ არ იცის ძაღლი როა, არ გვითქვია, არ გვითქვამს. ბრო ბავშვი ესე არ იცის რა, ეს რო ძაღლია და ისე იქცევა რომ ეს არის ბავშვი. ოჯახში სამი ბავშვია და ესეც ბავშვით იმათან ერთად არის. და არ ვიცი ახლა ველოდები მომენტს რა, როდის უთხრა რომ იცი აი ჯესი მომისმინე ესე დავისვა და მე მინდა ერთი სიმართლე გითხრა, იცი რა, შენ აი როგორ უთხა ძაღლი ხარ მეთქი, იცი დეპრესიაში ჩავარდება. არ იცის ძაღლი რო, ამიტომ ვეტყვი რომ აყვანილი ხარ, შენ ნამდვილი мама მე არა ვარ. мама რა წარმოშობით ფრანგი ყავს დედაც, მაგრამ აი ბედის უღმართობის თუ წაღმართობის გამო დღეს საქართველოსში ცხოვრობ და ჩვენ ოჯახში ხარ. ფრანგული ბულდოგი არის ძალიან კარგი. სხვათაშორის ერთადერთი ჯიშია, ვისაც რომელსაც აქვს იუმორის გრძნობა და ზუსტად იმ ოჯახში მოხდა, სადაც იუმორის გრძნობა არის. და ეზოს ძალს ვაჩუქებდი. ხო, მყავს ახლა ცოტა ძველი ბიჭი ძმაკაცები, სუ ეზოში დგანან, იმათ ვაჩუქებდი აი ეს ეზოს ძალს. კატეგორიები დავყავი, ხო? კი. არც ერთი არ მიყვარს. მე მიყვარს ჯიშიანი ძაღლები, აი ესეთი რაღაც დოგი, ის კოლი და ეს ლაქებიანი რო არის თეთრი შავით დოგია ეგეც. ავჩარკა მიყვარს ძალიან. დიდი ძაღლები მიყვარს და ეს პაწაწები არ მიყვარს. რის ასოციაციას იწვევს სიტყვა სიმყუდროვე? სასიამოვნო მუსიკის, ჟურნალის კითხვის თუ ძველი სენტიმენტალური ფილმის ყურების? სიმყუდროვე? არც ერთ ასოციაციას არ იწვევს პრინციპში. იცი რა არის? 900-ული ვართ ჩემთან სახლში ძაღლის ჩათვლით და ვართ ოროთახიან ბინაში, ამიტომ აი სიმყუდროვესთან დაკავშირებით არანაირი ასოციაცია არ მაქვს, იმიტომ რომ ფაქტობრივად სახლში მაქვს პანკისის ხეობა. იცი რა ხდება ჩემთან? აი უცნობის კლიპი როა მატარებელში გამატარე გაგატარებს, უბრალოდ ეს სიტუაცია ჩემთან. სუ რიგი დგას გავლა გამოვლაზე. ამიტომ სიმყუდროვე მე მაქვს მარტო ლიფტში, ისიც თუ მუშაობს და მარტო თუ ჩავდივარ ან ავდივარ, აი ეს არის ჩემი სიმყუდროვე. და ძალიან იშვიათად, იმიტომ რომ არც ერთი ლიფტი არ მუშაობს. აი დღეს რომ მოვდიოდი თქვენთან მე-12 სართულამდე, სხვათაშორის გავიჭედე კიდეც. აი რომ გავიჭედე, ძალიან მყუდროთ ვიყავი და სურვილიც არ მქონდა რომ კიდე წავსულიყავი ზემოთ. აი ეს არის ჩემი სიმყუდროვე. როგორც კი აქ თქვი, მაშინ მე მუსიკა მომივიდა. არ ვიცი ახლა რატო. დაციკლული ვარ მაგ თემაზე თუ არა, ალბათ მუსიკის. მე ვისვენებ ხოლმე და მუსიკა მაქვს ჩართული და ფილმს უფრო არ უყურებ პრინციპში. ზოგჯერ შეიძლება ფილმსაც უყურო. მაგრამ ეგ უფრო იშვიათად, ვიდრე მუსიკა უფრო ეს არის. წარმოიდგინეთ, თქვენ ცირკის მსახიობი ხართ. რით გააოცებთ მაყურებელს? ტაცებლის წვრთნით, ბაგირზე ხტომით, მასხარაობით? იცი რა, ბაგირზე ხტომა ვერ შევძლებ ვერანაირად. ტაცებლის მოთვინიერება რას ვერ შეიძლება თავისთვის მტაცებელი კაცო, ესე გააჩინა ღმერთმა და ბუნებამ ტაცებლად. ეხლა რა გინდა რომ სპილო ცალფეხზე დავაყენო, ცოდოა ეს სპილო, ხო?
მასხარაობით, მით უმეტეს რომ მაიმუნის წელიწადში ვარ დაბადებული, იცი არ გამიჭირდება მე მგონი. მასხარაობით გავაოცებდი. მე გავქრებოდი კოპერფილდივით და კლაუდია შიფერთან ერთად გავჩდებოდი თბილისის ცირკში. ამაზე დიდი გაოცება რა გინდა? შენ არ გაოცდებოდი? წარმოიდგინე კლაუდია შიფერთან ერთად. მე ვუმღერებდი გულით და ვეცდებოდი რომ აი ისე გავაგრძნობინო ის სიმღერა, რასაც ვუმღერებდი, სულ ერთია, როგორცაც მე ვგრძნობ და ანუ ჩემ სამყაროში ჩამეთრია, ვეცდებოდი. და ამას ვცდილობ კიდევაც პრინციპში. ამიტომ ვთქვი, რომ გავწვრთნიდი თქო ლომებს, ვიდრე ხა რაღაც ტრუკები გავაკეთო. როგორც მოყვარულს ექსპერიმენტები გიზიდავთ. მიუხედავად ამისა, თქვენ მაინც რისკზე მიდიხართ. ამაში დაუდეგარი და ხიარული ცხოვრება გეხმარებათ. რა თქმა უნდა, კი, კი. სახლში გადავრეკავ და ვეტყვი, იცი რა, მე ექსპერიმენტები მაინტერესებს. კარგია. და დამხვდებიან 8 სულის მაგივრად 12 სული დამხვდება ახლა. კიდე ვიღაცებს შეიგედლებენ. თქვენ კი ექსპერიმენტები არ გიყვართ. ყველაფერს გაურბიხართ, რაც ჩვეულებრივი არ გეჩვენებათ, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ხანდახან თქვენ არ წყვეთ ცარისკო საქმეებს. ხო, სწორია. იყავით ცოტათ იმედად ავანტიურისტი. თქვენი ცხოვრება უფრო საინტერესო და წარმატებული იქნება. თუ პასუხებმა ბოლომდე ვერ დაგარწმუნათ ტესტის სერიოზულობაში, ჩათვალეთ, რომ ეს მაესტროს თამაში იყო.